Քաղաքის ახალ ბიუჯეტს 4 შაბათს უყრიან კენჭს. პარლამენტის რიგარეშე სესია 25 ივლისს დაინიშნა. თარიღი დღეს დეპუტატებმა ბიუროს საგანგებო სხდომაზე გამოაცხადეს. კენჭის კრამდე კი საკომიტეტო მოსმენებია დანიშნული, სადაც ფინანსთა მინისტრის საბიუჯეტო ცვლილებებს პირადად წარადგეს. დიმიტრი გვინდაძესთან შეხვედრა სითხოვს საპარლამენტო ოპოზიცია, მათ შორის არის ჯონდი ბაღათურიაც. ქართული დასის ლიდერს აინტერესებს, რატომ არის საჭირო ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა და დამატებითი თანხის მოძიება, ასევე სადგაქრა სარეზერვო ფონდებში მობილიზებული თანხა. Am კითხვებს ბაღათურია ministrs ხვალინდელ შეხვედრაზე დაუსვამს. Დადგა საბიუჯეტო ცვლილებების საუცილებლობა, თავრობა მოგმართა თხოვნით, რომ განიხილოს პარლამენტმა საბიუჯეტო ცვლილებები და დაამტკიცოს ის თანხები, ის ასიგნებები, რომელიც აუცილებელია დაზარალებული რეგიონების სრულფასოვანი რეაბილიტაციისთვის. დაახლოებით 50 მილიონი ლარის მობილიზება მოხდება და აქ იგულისხმება დაზიანებული სახლების რეაბილიტაცია, აქ იგულისხმება პირველადი გადაუდებელი დახმარების გაწევა, აქ იგულისხმება ასევე დაზიანებული სასოფლო-სამეურნეო სავარგულების მფლობელთათვის გარკვეული კომპენსაციის გაცემა. ეროვნული დემოკრატიული პარტიის პოზიცია არის ძალიან კაფიო. ჩვენ უნდა გამოყოთ იმდენი თანხა, რომ არც ერთი დაზარალებული ოჯახი არ დარჩეს მხარდაჭერის გარეშე. ხვალ 12 საათზე მე დავიბარე ფინანსთა მინისტრი, მას მოუწევს ანგარიშის წარმოდგენა, სად არის ის თანხები, ეს 100 მილიონი, რომელიც სარეზერვოდ იყო გამოყოფილი დარატოს დარებისთვის და ვის შემოეჭომა ეს ფული.